გადაც ამის ამ ნაწილში 112 ის ძალიან საჭირო მობილურ აპლიკაციაზე ვისაუბრებთ, რომელიც მე უკვე გადმოვიწერე და სულ ცოტა ხნის წინ ჩაეშვა. ინოვაციური თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული სერვისი მოქალაქესა და 112 ოპერატორს შორის უმოკლეს დროში კავშირის დამყარებისა და ადგილმდებარეობის დაუყოვნებლივ განსაზღვრის შესაძლებლობას იძლევა. დეტალებზე ჩვენ სტუმართან ვისაუბრებთ უკვე. ჩვენი სტუმარია 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე გელუტაშვილი. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ ეთერში მაყურებელ სრულ ინსტრუქტორს მივაწვდით, როგორ უნდა გადმოვიწეროთ და შემდეგ როგორ უნდა ვისარგებლოთ ამ აპლიკაციით, მაგრამ პირველი შეკითხვა ესეთი მექნება, რატომ დაგჭირდათ ამ აპლიკაციის შექმნა, რატომ გახდა აუცილებელი? კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ანუ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 24 საათის განმავლობაში იღებს შეტყობინებებს მთელი საქართველოდან და ოპერატიულად გადასცემს შემდეგ საგანგებო სამსახურებს, საპატრულო პოლიციას, სახალხო სამშვიდობო სამსახურს და სასწრაფო სამედიცინო დახმარებას. ანუ 112 არის ერთადერთი დამაკავშირებელი რგოლი ყველაზე მძიმე წუთებში მყოფ მოქალაქეებსა და საგანგებო სამსახურებს შორის. შესაბამისად, ჩვენ დაარსების დღიდან ვზრუნავთ იმისთვის, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი ნებისმიერი პიროვნება იყოს უსაფრთხოდ და როდესაც მათ დასჭირდება დახმარება, რაც შეიძლება სწრაფად მიიღონ ეს დახმარება. შესაბამისად, 2018 წლის თებერვლიდან დაინერგა მობილური აპლიკაცია, ეს არის მაღალტექნოლოგიური ინოვაციური დაკავშირების არხი, ალტერნატიული არხი არის 112-თან დაკავშირების, რომელიც თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ სწრაფად, ანუ დროის შემცირება ხდება. ანუ მოქალაქეები აპლიკაციის საშუალებით უფრო სწრაფად იღებენ დახმარებას. ხო, ანუ როდესაც ვეკავთ 112-ში დროი ჭირდება, სანამ დაგვაკავშირებენ შესაბამის ადამიანთან, სანამ რეაგირება მოხდება, უფრო შემცირდა. დრო ჭირდება მისამართის, აი, როდესაც ვეკავთ ტრადიციული დაკავშირების არხით, ანუ იგივე მობილური ტელეფონიდან ფიქსირებული ტელეფონით, ამ დროს იცით, რომ მოქალაქემ ძალიან ზუსტად უნდა მიეწოდოს 112-ის ოპერატორს მისამართი. ანუ რეგიონი, ქალაქი, რაიონი, ქუჩის ნომერი, კორპუსის რაღაც. კი ბატონო, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამომწურავად მიიღოს ოპერატორმა ინფორმაცია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მოქალაქემ სწრაფად მიიღოს დახმარება, ეს ხდება ამიტომ. შესაბამისად, ეს უფრო მეტ დროს მოითხოვს. კი ბატონო. ამ შემთხვევაში თუ კი მობილური აპლიკაციით უკავშირდება მოქალაქე, რა თქმა უნდა, ეს უფრო აჩქარებს დახმარების მიღების დროს, იმიტომ რომ თუ კი GPS სერვისი გააქტიურებული გვაქვს ტელეფონში, ჩვენი ლოკაცია ავტომატურად ჩანს 112-ის ოპერატორთან და შესაბამისი ბრიგადა მოდის მაშინვე დასახმარებლად აღნიშნულ ლოკაციაზე. რა თქმა უნდა, ამით მცირდება დახმარების მიღების დრო. სწორედ ამიტომ გახდა საჭირო მობილური აპლიკაციის შექმნა. ინტერნეტთან წვდომა აუცილებელია, ხო? ინტერნეტთან წვდომა არ არის აუცილებელი. არა, არა. თავი არის მხოლოდ და მხოლოდ GPS სერვისი კონდეს გააქტიურებული. ესე და გადმოწერის ინტერნეტის. მაგრამ ხდება გადმოწერა. მეც არ მოდი ხდება გადმოვიწერო. მოდი, კი ბატონო, გადმოწერათ. კი, გადმოწერათ 112 აპლიკაცია. ფაქტორიში 112 წერთ. კი ბატონო, ანუ მობილური აპლიკაციას აქვს 112 ჯორჯი. მობილური აპლიკაციას აქვს Android-ისა და iOS-ის სისტემების პლატფორმების ხარდაჭერა, შესაბამისად ნებისმიერი ტელეფონი, რომელსაც აქვს აღნიშნული პლატფორმების ხარდაჭერა შეუძლიათ რომ გადმოწერონ. აი, მანიკას უყურეთ. აი, როგორ გადმოწერენ? დააჭირე ახლა გადმოწეროს. ეხლა მარტივად გავიაროთ რეგისტრაცია. ეს შემდეგ რაც გადმოწერთ ჩვენს ტელეფონში, რა უკვე იცეს. თქვენი ნომერი უნდა შეიყვანოთ. თუ კი მობილური ცვლილება იქნება, ანუ მოუწოდეთ მოსახლეობას და თქვენც რომ აუცილებლად შეცვალეთ და დააფიქსირეთ ამ ტელეფონის ნომრის ცვლილება. აი, ეს შესაძლებელია. კი, რა თქმა უნდა. აქ 5 უნდა კიდე. აა, კი. აა, კი ბატონო, ერთი წუთით. ესე იგი, გადმოწერთ. შევყავს ჩვენი მობილურის ნომერი. კი ბატონო. შემდეგ მოთხმებით წესებსა და პირობებს. კი ბატონო. და შემდეგ მოგვივა კოდი ერთჯერადი რეგისტრაციის, რომელიც წარმატებით დასრულებაში დაგვეხმარება რეგისტრაციის. უმარტივესი პროცედურა. კი ბატონო, ძალიან მარტივი. ეხლა ნახეთ რა. აი, სოზღილო კი რას ნიშნავს? კი, სოზღილო კი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაკავშირების, ანუ არხი. ხედავთ თქვენ სოზღილოს, ეს არის ჩატი და ეს არის კი, ეკრანზე. აი, ეკრანზე ხედავთ. მას შემდეგ რაც დარეგისტრირდებით, სოსხილა კი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ სიტუაციაში, როდესაც დაუშვათ არ შეგვიძლია საუბარი ვართ, ძალადობის მსხვერპლი ან მომწრე ან ყაჩაღობის ან გატაცებაა დაუშვათ. ამ დროს რა თქმა უნდა, საფრთხეში ჩავიდებ ჩვენ თავს თუ დავრეკავთ და შეიძლება გარშემყოფები საფრთხეში ჩავაგდოთ. ამიტომ სოსხილაქზე ერთი თითის დაჭერით ცენტრში შედის ავტომატურად ჩვენი ლოკაციის აღნიშნული კოორდინატები და ჩვენთან იმ წუთას იგზავნება საპატრულო პოლიცია. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საპატრულო პოლიცია
მოდის სოცხილაკის შემთხვევაში. Იმიტომ რომ ამ დროს ოპერატორი არ დაურეკავს და არ ვიცით რა ხდება. Იმიტომ რომ არ ვიცით რა ხდება და საფრთხეში რომ ჩავაგდოთ, წამოვა აღნიშნულ ლოკაციაზე მაშინვე საპატრულო პოლიცია. გასაგებია. თუ დავშვათ საპატრულო პოლიცია დავაჭირო საპატრულო პოლიცია გაიგო. სინჯო, თანებში. არა, იყოს. ისე სხვადასხვა თანებში გაჩნდება საპატრულო პოლიცია. საინტერესოა, როდესაც არ მიზნობრივი დანიშნულებით ხდება თუნდაც სოცხილაკის გამოყენება, ამ შემთხვევაში რაიმე სანქციები არის. რა თქმა უნდა, არამიზნობრივად ძალის განხორციელება და რა თქმა უნდა, გართობის მიზნით დარეკვა ისჯება და იკრძალება, ისჯება კანონით და იგივე ვრცელდება რა თქმა უნდა მობილურ აპლიკაციაზე. თუ მობილური აპლიკაციით არამიზნობრივად განხორციელებთ ძალს, სოცხილაკს არამიზნობრივად დავაჭერთ, იკრძალება და ისჯება კანონით. ჩატი გამოვიყენოთ და არ ვცადოთ. დაკავშირებული ინტერნეტთან, ხო? კარგი, ერთი კითხვა. ეხლა კიდევ რამდენად კონფიდენციალურია პირადი ინფორმაცია აი ამ სივრცეში? რა თქმა უნდა, კონფიდენციალურია ნებისმიერი პირადი ინფორმაცია, რომელსაც მობილურ აპლიკაციაში შევიყვანთ და მე ახლა მინდა კიდევ გადავიდეთ სხვა მნიშვნელოვან ფუნქციებზე. კი ბატონო, მოგესწრო სოს განვიხილეთ და ვიცით რომ თუ გამოვალთ გამარაობაში ვართ ვერ ვრეკავ, მესიც ვერ ვაგზავნით, შეგვიძლია სოს ხილვადს დავაჭიროთ და მაშინვე საპატრულო პოლიცია გაჩნდება ადგილზე. და შეიძლება მეორე ფუნქცია, ეს არის ჩატის, ანუ მიმოწერის ფუნქცია ოპერატორთან. ესეც რა თქმა უნდა ისეთ შემთხვევებშია განსაზღვრული, როდესაც ვერ ვახერხებთ საუბარს, მაგრამ განსხვავებით სოს ხილვადისგან ამ დროს შეგვიძლია რომ მივწეროთ ოპერატორს რა საჭიროება გვიდგას, ანუ დაუშვათ სუდად ვართ და ვერ ვრეკავთ, საუბარი არ შეგვიძლია და გვინდა სასწრაფო სამედიცინო დახმარება, ხო? ამ დროს მივწერთ ოპერატორს, რა სიმპტომები გვაქვს? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სულ ხაზზეა 24 საათის განმავლობაში მთელი საქართველოდან, რა თქმა უნდა. მივწერთ ოპერატორს, რა სიმპტომები გვაქვს, რა გვჭირდება დახმარება და დავუზუსტებთ, რომელი სამსახურის დახმარება გვჭირდება. ანუ ჩატი ამით განსხვავდება სოცხილაკისგან, რომ ჩატი პირდაპირ განსაზღვრავს საპატრულო პოლიციის მომსახურებას. კი ბატონო, ადგილზე, ხოლო ჩატის შემთხვევაში უფრო ზუსტად ვეუბნებით, რატომ გვჭირდება დახმარება. აი ახლა მაყურებელზე ჩვენ საუბრობდით ჩატზე და ახლა მაყურებელი სწორედ ეკრანზე აი ამ მიმოწერას ხედავს. და მესამე ფუნქცია ეს არის ზარის განხორციელება, რომელიც ტრადიციული ზარის განხორციელებისგან განსხვავდება იმით, რომ როდესაც მობილური აპლიკაციით ვეკავთ, შემთხვევით არ დაგვეჭიროს, არა, რა თქმა უნდა, არ დაგვეჭიროს. როდესაც მობილური აპლიკაციის საშუალებით ვახორციელებთ ზარს, ამ შემთხვევაში ჩვენს კოორდინატებს ხედავს ოპერატორი და აღარ გვჭირდება დამატებითი კითხვები თუ სად ვართ და ასე შემდეგ. თუმცა შესაძლებელია რაიმე კითხვა გაუჩნდეს ოპერატორს დაზუსტების მიზნით და კითხოს, მაგრამ შედარებით, ანუ ჩვეულებრივ მობილური თან ფიქსირებული ტელეფონით დარეკვისგან, რა თქმა უნდა, დრო იზოგება და დახმარებას ვიღებთ უფრო სწრაფად და ეს აპლიკაცია 13 ქვეყანაშია დანერგილი. ეს აპლიკაცია როგორია გამოცდილება? აპლიკაცია ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაშია დანერგილი, მაგრამ რა თქმა უნდა, შინაარსობრივად ისინი განსხვავდება ერთმანეთისგან. მე მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს 112-ის მობილური აპლიკაცია სამენაზია ხელმისაწვდომი, რაც ძალიან კარგია, ქართულად, რუსულად და ინგლისურად. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი ნებისმიერი პირი არ აქვს მნიშვნელობა ის ჩვენი მოქალაქეა თუ არა მოქალაქე, შეიძლება იყოს ტურისტი და მასაც შეუძლია რომ გამოიყენოს, იმიტომ რომ სამენაზია ხელმისაწვდომი და მათაც ვაძლევთ შანსს რომ დაგვეკავშირდნენ მობილური აპლიკაციით. ასევე ძალიან კარგი სიახლეა ის, რომ მობილური აპლიკაცია გახმოვანდა და ადაპტირდა მხედველობის არ მქონე პირებისთვის. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ასევე სერვისი ყოდასმენა დაქვეითებული ადამიანებისთვის, SMS და ვიდეო ზარის სერვისი, ხოლო მობილური აპლიკაცია უკვე ადაპტირდა მხედველობის არ მქონე პირებისთვის. 2018 წლის დეკემბრიდან გაიშვა მისი საპილოტო პროგრამა, ანუ ტესტირების რეჟიმი იყო და დღეს უკვე იგი ხელმისაწვდომი ამ ადამიანებისთვის და შეუძლიათ რომ მობილური აპლიკაციით დამოუკიდებლად დაგვეკავშირდეთ. იცით რა მაინტერესებს? ცოტა ხნის წინ ჩაეშვა, ასე ვთქვათ, ეს აპლიკაციას მობილური აპლიკაცია, რომელსაც 2018 წლის თებერვლიდან. თებერვლიდან გახმოვანებული ხდია. სულ ახლა. და მე მაინტერესებს რამდენად აქტიურად იყენებს მომხმარებელი და რამდენად კომფორტული აღმოჩნდა მომხმარებლისთვის სწორედ ეს მობილური აპლიკაცია. ვინაიდან მაინც ითვლება, რომ ასე თუ ისე ახალია, მოსახლეობა რა თქმა უნდა იყენებს და წარმატებით იყენებს და გვყავს ძალიან ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი, რომელიც გვეუბნება რომ მობილური აპლიკაცია ძალიან მოსახერხებელია, ვინაიდან უფრო სწრაფად იღებენ დახმარებას, მაგრამ რა თქმა უნდა, ჯერჯერობით მაინც უფრო მეტი არის ტრადიციული დაკავშირების არხები ჩამოსული ზარები, იგივე ტელეფონით, მობილური ან ფიქსირებული ტელეფონით. მეორმა შეიძლება არც იცოდა და ჩვენი ეთერის საშუალებით შეიძლება იყოს ამ აპლიკაციის შესახებ, რომ ჩვენც მოუწოდებთ. კი ბატონო, ვისაც არ აქვს გადმოწერილი, აუცილებლად გადმოწერონ, იმიტომ რომ ძალიან სასარგებლო აპლიკაცია, ძალიან მარტივია და რაც მთავარია, ძალიან სწრაფად იღებენ დახმარებას, რაც არის გადაუდებელი შემთხვევის დროს ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე მომეწონა სოცხილაკი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად თავი აბარიდოთ იმ რთულ შემთხვევებს სამწუხაროდ, რაც ბევრი ჩვენს ქვეყანაში და კიდევ მინდა გითხრათ მობილურ აპლიკაციაზე, აი აქ არის სასარგებლო რჩევები.
სადაც დაუშვათ ბუნებრივი კატასტროფების დროს როგორ უნდა მოვიქცეთ. არის მიწის დროის დროს, წყალდიდობის დროს, დაუშვათ ღარცოფია, მეწყელია და ასე შემდეგ შემთხვევით არ დაგიჭირეთ. ასევე ოჯახის ძალადობის შესახებ არის ინფორმაცია. შეგვიძლია ხო ჩავიდეთ? კი, შეგვიძლია და გავეცნოთ ამ ინფორმაციას. ან ძალიან სასარგებლოა აპლიკაცია. და ეს ინფორმაცია ალბათ განახლდება და ახალ-ახალი თემები დაემატება, ხო, როგორც მე. თუ საჭირო გახდება, რა თქმა უნდა, განახლდება და დაემატება. იცით რა მაინტერესებს? აი, როდესაც მე მჭირდება, ვთქვათ, ღმერთმა დაგვიფაროს ყველა, მაგრამ ცუდად გავხდით და დაგვჭირდა 112-ის მობილური აპლიკაციის გამოყენება, სადაც ვარ ის მისამართი არის ის მისამართი მივა, ხო? ის ლოკაცია მივა, სადაც ხარ. თქვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა GPS სერვისი უნდა გქონდეს გააქტიურებული ჩვენ smartphone-ებში, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ უცბად დაგვჭირდა გამოყენება აპლიკაციის, მაგრამ GPS სერვისი შემთხვევით გამართული გვაქვს, აპლიკაცია აუცილებლად შეგეკითხებათ და გეტყვით, რომ გთხოვთ გააქტიუროთ GPS სერვისი, იმიტომ რომ მისამართი და თქვენი ლოკაცია დაინახოს ოპერატორმა და გამოუშვათ. რამდენად დაზუსტებული არის მისამართი, რომელსაც იღებს უკვე ცენტრი 112-ის ცენტრი? რა თქმა უნდა დაზუსტებულია. ეს უზრუნველყოფილია. მეორე სადარბაზო, მეოთხე სართული რომ დამატებით. ეს არის კოორდინატები დაზუსტებით შედის ოპერატორთან და თუ რაიმე დამატებითი კითხვა დაჭირდება, დაგეკავშირდებით. როგორც სასხილაკის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ დაგეკავშირდებით, საპატრულო პოლიცია ხედავს, რა თქმა უნდა, თქვენს ლოკაციას. აი, დაბრეკე და უსასწორო ინფორმაცია ბოლომდე ვერ მივაწოდე. ამ შემთხვევაში რა ხდება? მას შეუძლია რომ უკანდათ მომიგო. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თუ ტელეფონით დარეკავთ და რაიმე ინფორმაცია იქნება დასასუსტებელი, ოპერატორი აუცილებლად გადმოგირეკავთ და აი, დაბრეკე და დამიჯდაოთ. ამიტომ ეს ძალიან ძნელი შემთხვევაა. უნდა ვეცადოთ, რომ ტელეფონი ამ შემთხვევაში არ დაგვიჭდეს. ანუ აი, მნიშვნელოვანი ესეც არის მოქალაქეებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ როდესაც დარეკავთ 112-ში, შემდეგ ტელეფონი არ დააკავოთ. აი, იმ მომენტში, როცა ელოდებით ის წუთები, როცა ელოდებით ბრიგადას, ტელეფონი არავითარ შემთხვევაში არ დააკავოთ, იმიტომ რომ შესაძლებელია რაიმე დამაზუსტებელი კითხვები ქონდეს ოპერატორს და ჩვენთან გადმორეკვა დასჭირდეს. ამიტომ არ უნდა დავაკავოთ ტელეფონს. მოგლეთ მე დიდი როგორი ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ, ყველა ძალიან მნიშვნელოვანი აპლიკაცია და მე მგონი ყველამდე გადმოცემა საჭიროა. ძალიან საჭირო, მნიშვნელოვანი და ძალიან მარტივი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დიდი მადლობა. 112 ჯორჯია. აი, ასე უნდა საფრთხოდ გვაგზნობინებ თავს, იმედი მაქვს რომ არ ჩვენ და არ ჩვენს მაყურებელს არ დაჭირდება, მაგრამ თუ ვინიცობაა და თქვენ აქ ხვე ხართ. დიდი მადლობა. 24 საათის განმავლობაში თქვენ სამსახურში გვეგურლეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ